ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებამდე 37 დღით ადრე სადამკვირვებლო ორგანიზაციები საარჩევნო მონიტორინგის შუალედური ანგარიშის შედეგებზე საუბრობენ. რუსუდან აბაშიძე არკვევდა ძირითადად რა სახის დარღვევები მოხდა ანგარიშებში და როგორია მესამე სექტორის რეკომენდაციები. არჩევნების ჩატარების კანონიერება, სამართლიანი არჩევნები, დემოკრატიის საერთაშორისო საზოგადოება სამივე ეტაპზე აგვირდება. ამჟამად ისინი წინასაარჩევნო კამპანიის მონიტორინგს აწარმოებენ. 31 მარტიდან 24 აპრილამდე ჩატარებული დაკვირვების შედეგები, როგორც ორგანიზაციის დასავლეთის ოფისის ხელმძღვანელი მადონა ბერიძე ამბობს, უარყოფითი ტენდენციების შემცველია. დაფიქსირდა ჩვენს მიერ წინასაარჩევნო კამპანიისათვის ხელის შეშლის 4 ფაქტი, პოლიტიკური არააქტიური პირებისათვის ძეწოლის 1 ფაქტი, დაკითხვა დაპატიმრების 6 ფაქტი. ორგანიზაციის რეკომენდაციის საფუძველი წინასაარჩევნო პერიოდში აჭარაში დაფიქსირებული ყველაზე გახმაურებული ინციდენტები გახდა. დარღვევების ჩამონათვალშია ხელბეჩაურის საკრებულოს თავმჯდომარის მალხაზ ფარტენაძის და სოფელ ხალაცრწმუნებულის დაკავება, ასევე გიგი უგულავას წინააღმდეგ საკონსტიტუციო სასამართლოსთან მოწყობილი აქცია. რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ამ ეტაპზე და რაზეც ჩვენ ხმამაღლა ვსაუბრობთ, ეს არის ის, რომ საინიციატივო ჯგუფს ჩვენი აზრით უნდა მისცემოდა მერობის და გამგებლობის კანდიდატების წარდგენის უფლება. ასევე უარყოფითად ვაფასებთ იმას, რომ მაღალი ლეგიტიმაციით 50+1 ბარიერით მოსული მერის და გამგებლის გადაყენების უფლებამოსილება საკრებულოს არ უნდა ჰქონდეს, რადგანაც ეს პოლიტიკური ზეწოლის მექანიზმად შეიძლება იქნეს გამოყენებული. საჯარო სამსახურებში დასაქმებული ოპოზიციური პარტიების მხარდამჭერთა დაშინებისა და წინასაარჩევნო თანამდებობრივი და ფინანსური რესურსის გამოყენების შემთხვევები ჯერ არ დაუფიქსირებია ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის აჭარის ოფისის ხელმძღვანელს. ჯერ ჩვენს რეგიონში ასეთი რამ არ გამოვლენილა, რომ ვთქვათ, განსაკუთრებული საარჩევნო დარღვევები. საიას მიერ ბათუმსა და აჭარის სამ მუნიციპალიტეტში დაფიქსირებული წინასაარჩევნო ტენდენცია ყველაზე მეტად კონკურენტებთან შედარებით მმართველი გუნდის კანდიდატების უპირატესი მდგომარეობაა. საიას ხელმძღვანელის განცხადებით, ხელისუფლებამ ამისთვის ნიადაგი არჩევნების ოფიციალურად გამოცხადებამდე მოამზადა. სანამ არჩევნები დაინიშნებოდა, ჩვენ ვიცით, რომ 12 აპრილს მოაწერა ხელი პრეზიდენტმა და 15 აპრილამდე უკვე ყველა, სანამ გაუკეთა პრემიერმა ასიგნაცია აღნიშნულ სამართლებრივ აქტს, ყველა საკრებულომ შეიტანა ცვლილებები ბიუჯეტში, ყველამ გააზარა უფრო სოციალური გახადეს ბიუჯეტები და ასე შემდეგ. ანუ ყველაფერი გააკეთეს იმისთვის, რომ ამ საარჩევნო რეგულაციაში არ მოხვედრილიყო ეს. დამკვირვებლები ჯერ არ ფლობენ ინფორმაციას, ვინ შესწირა პოლიტიკურ პარტიებს თანხა წინასაარჩევნო კამპანიის დასაფინანსებლად. გამჭვირვალობა საქართველოს აჭარის ორგანიზაციის ხელმძღვანელის კრიტიკის ადრესატი წინასაარჩევნო სისტემა გახდა. დარჩა ერთმანდატიანი ოლქები, ანუ სიტყვაზე 200 კომლით დასახლებული სოფელიც ერთ მაჟორიტარს აირჩევს ვთქვათ საკრებულოში და სიტყვაზე 1000 კომლით დასახლებული სოფელიც ერთ მაჟორიტარს აირჩევს. ასევე პრობლემა არის საარჩევნო ადმინისტრაციის დაკომპლექტების თემა, სადაც დღეს ძირითადად არიან ქართული ოცნების და ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები და ასევე მოწვეული სპეციალისტები. ანუ აქაც არასაპარლამენტო ოპოზიცია დარჩა თამაშგარე მდგომარეობაში. როგორ აისახება დამკვირვებელთა შუალედურ ანგარიშში ასახული რეკომენდაციები საარჩევნო გარემოზე? მშვიდი და სტაბილური საარჩევნო გარემოს შეცვლას დამკვირვებლები 15 მაისიდან ელოდებიან. ანუ მას შემდეგ, რაც კანდიდატების რეგისტრაცია დასრულდება და პოლიტიკური მოწინააღმდეგეები საარჩევნო პლატფორმის წარმოჩენის მიზნით ერთმანეთს აქტიურ ოპონირებას გაუწევენ.